ზუგდიდში საქართველოს ეროვნული გმირის ზურაბ იარაჯულის ბიუსტი გაიხსნა. მონუმენტი აფხაზეთის მეომართა კავშირმა ზუგდიდის მერიის მხარდაჭერით აღმართა. ამ დღეს კიდევ ერთხელ მიაგეს გმირი მფრინავის ხსოვნას პატივი, რადგან იგი ქართველი ოფიცრის ღირსებისა და თავდადების მაგალითია. ადამიანისა, რომელმაც ბოლომდე უერთგულა სამხედრო ფიცს და სამშობლოს. ღონისძიებას საქართველოს თავდაცვის ძალების საჩვენებელმა ორკესტრმა სახელმწიფო ჰიმნით გახსნა. ასევე ღონისძიებაში მონაწილეობდნენ საქართველოს თავდაცვის ძალების საპატიო ყარაულის წარმომადგენლები. დამსწრეებმა წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს საქართველოს ერთიანობისთვის ბრძოლაში დაღუპული გმირების ხსოვნას. ღონისძიებას ესწრებოდნენ ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, მათ შორის საქართველოს იუსტიციის მინისტრი პაატა სალია, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე გიორგი ჯინჭარაძე, აფხაზეთის მთავრობის მინისტრთა კაბინეტის წევრები, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე ჯემალ გამახარია, მუნიციპალიტეტების, მერებისა და საკრებულოს თავმჯდომარეები, ასევე თიანეთის მუნიციპალიტეტის მერი ლევან ციკლაური და თიანეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე ნიკოლოზ დიდებაშვილი. ღონისძიებას ასევე ესწრებოდნენ აფხაზეთის ომის ვეტერანები, გმირთა ოჯახის წევრები და საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, რომლებმაც კიდევ ერთხელ პატივი მიაგეს ეროვნული გმირის ხსოვნას. დამსწრეებს სიტყვით მიმართეს აფხაზეთის მეომართა კავშირის მეთაურთა საბჭოს თავმჯდომარემ ლევან კეცბაიამ, ზუგდიდის საკრებულოს თავმჯდომარემ მამუკა წოწერიამ, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარემ გიორგი ჯინჭარაძემ, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის იძულებით გადადგილებულ პირთა მინისტრმა დავით ფაცაციამ და ვეტერანთა სახელმწიფო სამსახურის უფროსის მოადგილემ ჯანდრი უბირიამ. ღონისძიებაზე აფხაზეთის მეომართა კავშირმა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება გააჟღერა. სულ მალე ზუგდიდში, აფხაზეთთან ახლოს, ორგანიზაციის ცენტრალური ოფისი გაიხსნება. ღონისძიების ფარგლებში განსაკუთრებული მადლიერები დააჯილდოვეს ადამიანები, რომლებმაც მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს ვეტერანთა მხარდაჭერის საქმეში. როგორც ღონისძიებაზე აღინიშნა, გმირები ცოცხლობენ მანამ, სანამ მათი სახელები ხალხის მეხსიერებაში რჩება. ეროვნული გმირის ზურაბ იარაჯულის ბიუსტი კი სამშობლოს სიყვარულის, ერთგულებისა და თავგანწირვის სიმბოლოდ რჩება. სიმბოლურია, რომ ეროვნული გმირის ზურაბ იარაჯულის ბიუსტის გახსნა სწორედ აფხაზეთის პირველს ემთხვევა. დღეებს, რომლებიც გვახსენებთ ჩვენი ქვეყნის ტკივილს, ბრძოლას, ერთიანობის იდეას და ამ ადამიანების გმირობას, რომლებმაც სამშობლოს თავისუფლებასა და მომავალს სიცოცხლე შესწირეს. ქვეყანა, რომელსაც საკუთარი წარსული ახსოვს და გმირებს აფასებს, მომავალსაც სწორად და მტკიცედ აშენებს. დღეს ზუგდიდში, ეროვნულ გმირთა პარკში კიდევ ერთი დიდი ქართველი მებრძოლის სახელი დამკვიდრდება. მერაბ კოსტავას, გენო ადამიას, მამი ალასანიას, იული შარტავას, გურამ გაბისკირიას გვერდით დღეიდან ეროვნული გმირის ზურაბ იარაჯულის ბიუსტი განლაგდება. მისი გმირობა და ძეგლი აქ ზუგდიდში იქნება შეხსენება იმისა, თუ რას ნიშნავს სამშობლოს ერთგულება. როცა ამ ქვეყანას ასეთი მცველები ხავს, ჩვენ არ გვაქვს უფლება შევეგუოთ ოკუპაციას, დავიღალოთ სამშობლოსთვის ბრძოლაში. ჩვენ არ უნდა დავუტოვოთ მომავალთაობებს აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის გადაუჭრელი პრობლემებით. 22 წლის ზურაბ იარაჯული არ მომკვდარა. ის დღეს საკუთარ გმირობით კვლავ გვაზრებს მაგალითს და მიგვანიშნებს, რომ ძალა ერთობაშია. მადლობა ზურაბის ოჯახს ასეთი ვაჟკაცის გაზრდისათვის. დიდება საქართველოს, დიდება გმირებს. მინდა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სიახლე გამწვდო. აფხაზეთის მეომართა კავშირის სათავო ოფისი გადმოდის ზუგდიდში, რათა უფრო გავაძლიეროთ კავშირი და ახლოს ვიყოთ ჩვენს აფხაზეთთან. ჩვენ სხვა გმირებთან ერთად, სადაც არიან ჩვენი გენო ადამია, ჟიული შარტავა, მამი ალასანია, დაემატა ბატონ ზურაბის ბიუსტი და ეს გაგრძელდება. კიდე ჩვენ გმირების ალბათ ყველა ბიუსტს დავდგავთ ქალაქ ზუგდიდში, აფხაზეთთან ახლოს და მადლობა მინდა მოუხადო დღეს მომსვლელ სტუმრებს, როგორც ცენტრალურ ხელისუფლებას, ზუგდიდის მუნიციპალიტეტს და ჩვენს ვეტერან ბიჭებს, ვინც ჩვენთან მომობდა და აფხაზეთის მეომრებს. დავანონსეთ და ალბათ ქონდა გეგმაში და გადმოვიტანთ. ჩვენი აფხაზეთის მეომართა კავშირი გადმოვა ქალაქ ზუგდიდში, აფხაზეთთან ახლოს ვიქნებით. უმნიშვნელოვანესი დღეა ქალაქ ზუგდიდისთვის, გმირთა ხეივანს შეემატა საქართველოს ეროვნული გმირის ზურაბ იარაჯულის ბიუსტი. ჩვენთვის ზუგდიდელებისთვის მნიშვნელოვანია, რომ გვაქვს გმირთა ხეივანი, სადაც
თითოეულ ადამიანს შეუძლია პატივი მიაგოს იმ გმირთა საქმეებს და მათ ხსოვნას, რომელზეც დგას თანამედროვე საქართველოს და მისი განვითარების პერსპექტივა. პატივს მივაგებთ საქართველოს ეროვნულ გმირს ზურაბ იარაჯულს, რომელმაც 22 წლის ასაკში საკუთარი თავი, საკუთარი ყველაზე ძვირფასი სიცოცხლე მიუძღვნა ჩვენს ქვეყანას, ჩვენს სამშობლოს და ამ ბიუსტის გახსნით ქალაქ ზუგდიდში კიდევ ერთი დიდი ნაბიჯი გადაიდგა იმ პატრიოტიზმის, იმ სიყვარულის, რომელიც თითოეულ ქართველს უნდა ჰქონდეს. ამისთვის მე მინდა მადლობა გადაუხადო აფხაზეთის მეომართა კავშირს, ზუგდიდის მერიას, საკრებულოს და მსგავსი მემორიალები კიდევ უფრო მეტად უღვივებენ ჩვენს საზოგადოებას იმ სიყვარულს, რომელსაც სამშობლოს პატრიოტიზმი და სამშობლოს სიყვარული ქვია. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო თითოეულ მონაწილეს, ვინც მიიღო მონაწილეობა ამ ბიუსტის გახსნაში. ჩვენ ოჯახი ძალიან ამაყები ვართ, ძალიან ამაღელვებელი არის ყოველთვის ზურას ასეთი აღიარება, ასეთი პატივისცემა და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. განსაკუთრებული მადლობა მინდა აფხაზეთის მეომართა კავშირს გადაუხადო, რომელმაც ამ საქმეს ჩაუყარა საფუძველი და მიიყვანა ბოლომდე.